Moskowis Olympiada ise daihura, arts armoutkom traditsiouli sitqebi. Momaval shekhodramde 1984 cels Los Angeles-is tamashebze. Martlats qelasatvis ara, magram sabjoltatvis ki shemdegi olimpiadis molodini chveulebrivze khangzlivi aghmochinda. 8 წელი გავიდა, ვიდრე საბჭოთა სპორტსმენებმა სეულის თამაშებზე იასპარეზეს. Ამ წლების მანძილზე ქართულ სპორტს გამარჯვებები არ აკლდა, მაგრამ თბილისის დინამოს ფეხბურთელების მიერ ევროპის ქვეყნების თასების მფლობელთა თასის მოგება მაინც განსაკუთრებული მოვლენა იყო. Ევროპული თასისათვის მატჩებში დინამოელთა კარგი თამაში დაიმედებული გულშემატკივრები განსაკუთრებით მეოთხედ ფინალში West Ham United-ის, ნახევარფინალში კი Feyenoord-ის ლევის შემდეგ ფინალურ მატჩში Carlsaistanats გამარჯვებას ელოდნენ. 1981 წლის 13 მაისს Düsseldorf-ის ფინალური მატჩის შემდეგ, როცა დინამომ Carlsaist 2-1 მოუგო და თასიც დაისაკუთრა, საქართველოში ყველა დიდი თუ პატარა სიხარულისაგან ლამის ჭკვაზე გადავიდა. ყველა მიცოდა რომ ეს მის საუკეთესო თამაში უნდა ყოფილიყო. და ახლა იმ მომენტში მაინც მინდორზე ყოველთვის ფეხბურთელი წვიტავს. რაცა უნდა დიდი ტაქტიკა შემოგთავაზოს მწვრთნელს რომ მაინც მინდორზე ფეხბურთელები წვიტავენ. და იმ მომენტში ახლა ვოვა რამაშენგელი და ვოვა გუცაევის გათამაშებო კომბინაციამ გოლამდე მიიყვანა და შემდეგ თამაში მთავრდებოდა. Ჩვენ ყველანი მინდორზე უკვე ფიქრობდით. რაღაც ამატები დროში მოგვიწევდა კიდე თამაში გაგრძელებო, მაგრამ ამას მხოლოდ ერთი კაცი არ ფიქრობდა, რომელსაც ვიტალი დარასელი ერქვა და მინდორზე მან ისეთი რამე გააკეთა, რომელსაც ვერცერთი მწვრთნელი მარო დააულოს, ესე გააკეთა, ვერ გააკეთებს. ჩვენ იმ პერიოდში 7-6 კაცი უკვე საბჭოთა ნაკრების ღირსებას ვიცავდით. ეს უკვე დიდი საქმე იყო, როგორც ერთი კლუბიდან, აი ამხელა ნაკრების, ამხელა ქვეყნის ნაკრებში 7-6 კაცი იქნებოდა ნაკრებში და ამიტომ ჩვენ ძალა შევწევდა იმისათვის, რომ თასი მოგვეპოვებია. ბატონ ნოდარი ახალგაზრდა ტაქტიკა, ყოველთვის ამართლება და ამ თამაშიდანაც გამარჯვდა და მე ვიტყვი, რომ ესეთი მწველი იბადება საუკუნეში ერთჯერ. ეს იყო ნოდარ ახალგაზრდა. Ricardo Lattanzi izvishayda domsta Dinamovtsi Tbilisi Александр Чивадзе, Ботар Габелиам, Тенгиз Сулаквелидзе, Владимир Гуцаевმა, Рама Шенгелიამ, Давид Ყიფიანმა, Витали Дарасელიამ, უკლებლივ ყველა დინამოელმა ამ გამარჯვებით დიდი სიხარული მიანიჭეს ქართული ფეხბურთის კომაგებს, სრულიად საქართველოს. Грузии Тбилиси представляю сейчас, что творится в Тбилиси. Ликует столица Грузии. Ликует вся наша страна, Тбилиси овладели этим кубком. ანუ საქართველოს თუ რა სასწაულები ხდება, ეს ჩვენ აზი არა ვართ. რა ხელა ის თუ იქნებოდა, რომ ტელე საქართველო გამოსული იყო სტადიონი, ანუ გააღეს შესული ყველა და თავის ბოჭკებით, ღინეებით მისული და ქეიფებდა ხალხი, რომ ეს იყო მართლა საქართველოს ერის სიხარული იყო რა. გამარჯვების ზებზე ვგებით, გამარჯვების სიმღერები. რო ჩამოფრიდით თბილისში არის გავსებული ხალხი და იყო ერთი ამბავი და აბა ხელში აყვანა და ოცნა და თელიამები და ესე იგი მე ეს ფირი რომ ნახე რა ხდებოდა ესე იგი მალადეც მე ვფიქრე აფხელა სიხარული მომიჭებია ხალხისთვის. წელს თბილისის დინამოს ფეხბურთელებს მხარი სხვა ქართველმა სპორტსმენებმა წაუბეს. მეორედ ხდება მსოფლიოს ჩემპიონი ძიუდოისტი თემურ ხუბულური. ასევე მეორედ იგებს მსოფლიოს ჩემპიონატს კლასიკური სტილით მოჭიდავე ვახტანგ ბლაგიძე. კიდევ ერთ ფალავანს მიხეილ სალაძეს მსოფლიო ჩემპიონატიდან ოქროს ჯილდოსთან ერთად საუკეთესო მოჭიდავისათვის განკუთვნილი პრიზიც ჩამოაქვს. მოსკოვის ოლიმპიადაზე ტრიუმფის შემდეგ გუნდთან ერთად მსოფლიოს ჩემპიონატზე იმარჯვებს ქეთევან ლოსაბერიძე.
სასტენდოს როლაში საბჭოთა კავშირის ნაკრები ჩვენი მსროლელების გარეშე წარმოუდგენელია. Და 1991 წელს თამაზ იმნაიშვილი მრგვალ სტენდზე პირად შეჯიბრებაში ქართველთაგან პირველი მსოფლიოს ჩემპიონი ხდება. დიდი უპირატესობით მოვიგე. Ეს დიდი უპირატესობა გამოიხატება იმაში, როდესაც მე მქონდა 198-200 შესაძლებლობიდან გავხდი ჩემპიონი და მეორე ადგილზე გასულს ჰქონდა 195 დაზიანებული. სამი ქულა ჩვენთან ძალიან დიდი შედეგია. სამწუხაროდ იმ პერიოდში ჩვენ მოკლებული ვიყავით იმ სიამოვნებას, რომ საქართველოს ნაკრები გამოსულიყო დამოუკიდებელი გუნდით, თავისი დროშით, საქართველოს ეროვნული დროშით ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებზე. მაგრამ ეს პრეცედენტი რო ყოფილიყო, დამიჯერეთ, რომ ნაკრები ჟღენტის, მატოიანის და იმნაიშვილის შემადგენლობით ალბათ ძალიან ბევრ მსოფლიო ჩემპიონატზე და ევროპის ჩემპიონატებზე, ასე ვთქვათ, ბევრს გამოცარებდით სიცოცხლეს. ქალთა ჭადრაკში კვლავ ქართველთა ჰეგემონია. 1981 წელს დედოფლის გვირგვინისათვის მაე ჩიბურდანიძეს ნანა ალექსანდრია უპირისპირდება. ფინალური მატჩი ბორჯომში დაძაბულად მიმდინარეობს და ფრედ 8-8 მთავრდება. ფიდეს წესების თანახმად მსოფლიო ჩემპიონის ტიტულს მაია ჩიბურდანიძე ინარჩუნებს. ზედიზედ ორ საჭადრაკო ოლიმპიადაზე, ჯერ 1980 წელს მალტაში, ორი წლის შემდეგ კი ლუცერნში საბჭოთა კავშირის ნაკრებში მხოლოდ ქართველი ქალები თამაშობენ. მაე ჩიბურდანიძე, ნონა გაფრინდაშვილი, ნანა ალექსანდრია და ნანა იოსელიანი. ამ ოთხეულს აბა ვინ უნდა აჯობოს? ქართველები ორივეჯერ ჩემპიონები ხდებიან. ახლაც ლუცერნის ოლიმპიადაზე გამარჯვებულ ქართველ ქალებს ოქროს მედლებით აჯილდოებენ. ჩვენი სპორტსმენებისათვის 1982 წელს წარმატებული იყო. ხელბურთში მსოფლიოს ჩემპიონატზე პირველად იმარჯვებს საბჭოთა კავშირის ნაკრები და ჩემპიონი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი და ბომბარდირი თბილისელი ალექსანდრე ამპილოგოვია. მსოფლიოს ჩემპიონატს იგებენ წყალბურთელებიც. თბილისის დინამოსა და საბჭოთა კავშირის ნაკრების მეკარე მიხეილ გიორგაძე საქართველოს წყალბურთელთაგან პირველი მსოფლიოს ჩემპიონი ხდება. ქართული საფარიკაო სკოლის ტრადიციებს ვლადიმერ აფციაური აგრძელებს. 1982 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ქართველი გადამწყვეტ ორთაბრძოლას იგებს და საბჭოთა კავშირის რაპირის დვაშთა ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონი ხდება. იმ წელს კალათბურთელ ვაჟთა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში საბჭოთა კავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების გუნდები ხვდებიან ერთმანეთს. თავიდან საბჭოელები ლიდერობენ, შემდეგ ამერიკელები ათანაბრებენ ანგარიშს. ამ ბრძოლის მომენტში უწევს მოედანზე გამოსვლა თბილისის დინამოელ ნიკოლოს დერიუგინს. გომისკენ რომელიც აბა ჩხარა ორი წუთს გაძლევ გახურდიო და შემოხვალ. ხოდა როგორ გავხურდიო, როგორ იმასკენდი არ მოახსენ. Ну могут შემიყვანა. Ну რა დამავიწყდა ყველაფერი. ერთადერთი მე მახსოვს ლევან აჩკიკვაძე იყო ჩემთან წამოსული. კაი მოთამაშე იყო, კაი მეგობარი მაგასთან მითამაშია. და თქვენ წარმოიდგინეთ 30000 მაყურებელი ნახევარზე მეტი ამერიკელები იყვნენ ჩამოსული ამერიკიდან და ერთი ხმა მიდის, კოლა მიდი, მიდი, კოლა მიდი და ეს ქართული ხმა რო გავიგონე. მანდა ხოცეთ აი მოგარი, ცით რაღაცა მომცა ძალიან ის ენერგია რაღაცნაირი. ფინალურ მატჩს საბჭოთა ნაკრები იგებს და ქუთაისური კალათბურთის სულიკო თორთლაძის კიდევ ერთი აღზრდილი, ამჯერად ნიკოლოს დერიუგინი ხდება მსოფლიოს ჩემპიონი. ათას 1982 წელს კლასიკურ ჭიდაობაში მსოფლიოს ჩემპიონატიდან ორი ქართველი ბრუნდება ჩემპიონის ტიტულით. ერთი თემურ ყაზარაშვილია, მეორე თეიმურაზ აფხაზავა. აფხაზავა ერთი წლის შემდეგაც გამოიმარჯვებს ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატებზე და 1983 წელს საქართველოს საუკეთესო სპორტსმენიც გახდება. მსოფლიოს ჩემპიონატებზე წარმატებების მიუხედავად 1983 წელს საბჭოთა კავშირის ხალხთა მერვე სპარტაკიადაზე საქართველოს სპორტსმენებმა საკმაოდ მოგრძალებული შედეგები აჩვენეს.
პირველად სპარტაკიადის მონაწილე რესპუბლიკები სამ ჯგუფად დაყვეს და საქართველო მეორე ჯგუფში განაწესეს. იქაც მეორე ადგილზე გავედით. ყველაზე წარმატებული ჩვენი სპორტსმენებიდან ამ სპარტაკიადაზე მოცურავე ირინა გერასიმოვა იყო. Man sami okros medali moipova. Asta oras medze tavisupale stilita da oras medze kompleksur tsurvashi. Aprosnobis samkharoshi ukve kargat itsnoben Guram Biganishvils. Is sakavshiro chempionatebsa da tasis gatamashebaze imarjvebs. Igebs ramdenime prestizhul regatas. 1984 წელს ქართველი აფროსანი მეზღვაურ ალექსანდრე ზიბინთან ერთად ესპანეთში ვარსკვლავის კლასში ევროპის ღია პირველობაზე 73 ეკიპაჟთან პაექრობაში პირველ ადგილზე გადის. გურამ ბიგანიშვილი ქართველ აფროსანთაგან ევროპის პირველი ჩემპიონი ხდება. რომ მივიდიოდი ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე მოსკოვში მთხოვეს რომ 6-ეულში აი იქნებ 6-ეული გურამ როგორმე დაიპყრო. Ხოდა ჩემთვის იცით თავარი არის რომ აი 10-ეულში მოხვედრილიყავ თავარი მიზანი იყო ჩემთვის მეტრო პირველი 10-ეული მსოფლიოს ევროპის ითვლება ანუ უკვე ძლიერ სპორტსმენად მაგრამ სამირბულის მერე უკვე გავიგე რომ მედალი რომელიღაც მედალი ჯიბეში მქონდა მოახლოვდა ლოს-ანჟელესის ოლიმპიური თამაშები და გაცხადდა რომ საბჭოთა კავშირის სპორტსმენები ამერიკის შეერთებულ შტატებში საასპარეზოდ არ გაემგზავრებოდნენ. საბჭოელმა ლიდერებმა ამერიკელებზე შური იძიეს და მოსკოვის ოლიმპიადის ბოიკოტის პასუხად ლოს-ანჟელესის თამაშებში მონაწილეობაზე განაცხადეს უარი. თან სოციალისტური ქვეყნების ნაწილიც აიყოლიეს. ბოიკოტის გასამართლებლად საბჭოური პროპაგანდისათვის ტრადიციული არგუმენტები მოიშველიეს. ირწმუნებოდნენ, რომ ლოს-ანჟელესში საბჭოთა სპორტსმენების წინააღმდეგ ნამდვილი შეთქმულება მზადდებოდა, რომ ჩაფიქრებული იყო მათი მოტაცებისა და გადაბირების გეგმები. ლოს-ანჟელესში, ისევე როგორც მოსკოვის ოლიმპიადაზე, ბევრმა ცნობილმა სპორტსმენმა ვერ იასპარეზა. არაერთმა დაკარგა ოლიმპიური მედლის მოპოვების შესაძლოა ერთადერთი შანსიც კი. ცხადია დაზარალდნენ ქართული სპორტის ვარსკვლავებიც. ოლიმპიადა კი ამერიკელთა გამარჯვებით დასრულდა. მთავარი მეტოქეების საბჭოთა კავშირისა და გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის სპორტსმენების არყოფნაში ოლიმპიური ჯილდოების დიდი ნაწილი სწორედ მასპინძლებს დარჩათ. ქართულ სპორტში ახალი ჩემპიონების ერა იწყება. 1985 წელს 10 წლიანი პაუზის შემდეგ თავისუფალ ჭიდაობაში ჩვენი ორი ფალავანი იმარჯვებს მსოფლიოს ჩემპიონატზე. ლერი ხაბელომა და დავით გობეჯიშვილმა იმ სეზონში ყველა შეჯიბრება მოიგეს. გახდნენ საბჭოთა კავშირისა და ევროპის ჩემპიონები. ბოლოს კი მსოფლიოს ჩემპიონატიდანაც ჩამოიტანეს ოქროს მედლები. მას შემდეგ რაც ნინო სალუკაძემ მოსწავლეთა საკავშირო სპარტაკიადაზე 4 ოქრო მოიპოვა, გოგონა რომელსაც მამა წარსულში ცნობილი მსროლელი ვახტანგ სალუკაძე ავარჯიშებს, საკავშირო ნაკრების მწვრთნელების ყურადღებას იპყრობს. 1986 წელს მას იწვევენ კიდეც საბჭოთა კავშირის ნაკრებში და სეულის ოლიმპიადის წინ ახალგაზრდა მსროლელი ნაკრებთან ერთად ორჯერ იმარჯვებს მსოფლიოს ჩემპიონატზე. ათასრაას 86 წელს საბჭოთა კავშირში ორი დიდი ასპარეზობა გამართა. კეთილი ნების პირველი თამაშები და საბჭოთა კავშირის ხალხთა ზაფხულის მეცხრე სპარტაკიადა. კეთილი ნების თამაშების ინიციატორი ცნობილი ამერიკელი ბიზნესმენი, ტელეკომპანია CNN-ის შემქმნელი ტედ ტერნერი გახლდათ. იდეა მართლაც კეთილშობილური იყო. ოლიმპიური თამაშების ბოიკოტით დაზარალებული სპორტსმენებისათვის ერთმანეთთან შეხვედრისა და პაექრობის საშუალება მიეცათ. მოსკოვში კეთილი ნების თამაშებზე 80 ქვეყნის 3000-ზე მეტი სპორტსმენი ჩავიდა. ქართველთაგან საუკეთესო ხუჭიდელი ვახტანგ იაგორაშვილი გახლდათ, რომელმაც პირადა გუნდურ შეჯიბრებაში ოქრო დაიმსახურა.
გაცილებით წარმატებული იყო ჩვენი სპორტსმენებისათვის საბჭოთა კავშირის ხალხთა მეცხრე სპარტაკიადის ფინალური სტარტები. ამ შეჯიბრებებზე საქართველოს სპორტსმენებმა 19 ოქროს, 8 ვერცხლისა და 18 ბრინჯაოს ჯილდო დაისაკუთრეს. ასეთი კარგი შედეგი საქართველოს წარმომადგენლებს ბოლო სამ სპარტაკიადაზე არ ჰქონიათ. Მაე ჩიბურდანიძისათვის ყოველი ახალი პაექრობა ახალი გამარჯვებით მთავრდება. Დროის მოკლე პერიოდში მას ორჯერ უხდება ჭადრაკის დედოფლის ტიტულის დაცვა. 1984 წელს მსოფლიო პირველობის მატჩი მაე ჩიბურდანიძესა და ირინა ლევიტინა შორის ვოლგოგრადში მიმდინარეობს და მაიას გამარჯვებით მთავრდება 8-5. 2 წლის შემდეგ საჩემპიონო ამბიცია უკვე ელენე ახმილოვსკაიას აქვს. მაიასა და ახმილოვსკაიას ორთაბრძოლა სოფიაში იწყება და ბორჯომში გრძელდება. ქართველი კლავ 8-5 იგებს და მაე ჩიბურდანიძე 25 წლის ასაკში მსოფლიოს 4-გზის ჩემპიონი ხდება. 1987 წელს ქართველ მსოფლიო ჩემპიონთა ამქარს კიდევ ერთი კლასიკური სტილით მოჭიდავე გურამ გედეხაური შეემატა. ლერი ხაბელომა კი მეორედ გაიმარჯვა მსოფლიოს ჩემპიონატზე. 1987 წელი ქართული რაგბის ქუთაისის მშენებელის გამარჯვებათა წელი იყო. ქუთათურებმა ჯერ პირველად მოიგეს საკავშირო თასი, შემდეგ კი საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ორივე სუპერფინალურ მატჩში აჯობეს იური გაგარინის სახელობის სამხედრო საჰაერო აკადემიის გუნდს და ასევე პირველად გახდნენ საბჭოთა კავშირის ჩემპიონები. როცა 1981 წელს სეული ზაფხულის 24 ოლიმპიადის დედაქალაქად აირჩიეს, ბევრ სახელმწიფოს სამხრეთ კორეასთან დიპლომატიური ურთიერთობები არ გააჩნდა. მსოფლიო ამ ქვეყნის პოტენციალსაც რიგიანად არ იცნობდა. ამიტომ გაჩნდა ეჭვი, რომ ოლიმპიურ მოძრაობას სეულის თამაშებიც სერიოზული სირთულეების წინაშე დააყენებდა. მაგრამ ეს პესიმისტური პროგნოზები მასპინძლებმა გააქარწყლეს. სამხრეთ კორეის დედაქალაქში ჩასული უცხოელები განცვიფრებულნი დარჩნენ ნანახით. პროგრესი და ჰარმონია. მასპინძლების მიერ არჩეული ეს დევიზი ზედმიწევრით მიესადაგებოდა ქვეყანასაც და ოლიმპიადასაც. 1988 წლის 17 სექტემბერს თამაშების გახსნის ცერემონიალი მთელ ქალაქში მდინარე ხანის ორივე სანაპიროზე მიმდინარეობდა. სეულის ოლიმპიადაზე საასპარეზოდ 160 ქვეყნის ათლეტები შეიკრიბნენ. ეს რეკორდული ციფრი იყო და თამაშების მონაწილეთა მსვლელობა სეულის ოლიმპიურ სტადიონზე თითქმის 2 საათს გაგრძელდა. ოლიმპიური ცეცხლი სტადიონზე 76 წლის ჩუნ სონმა შემოიტანა, რომელსაც 1986 წელს ბერლინის ოლიმპიადაზე მარათონში გაუმარჯვნია. 24 ოლიმპიადის ცეცხლი სამმა ახალგაზრდამ ერთდროულად აანთო, ნიშნად იმისა, რომ სამხრეთ კორეა მომავლის ქვეყანაა. თავისი წარსულისა და ისტორიის შესახებ კი მასპინძლებმა იმ ზღაპრული სანახაობით უამბეს მსოფლიოს, რომელთაც დაგვირგვინდა სეულის ოლიმპიადის გახსნის ცერემონია. სეულის ოლიმპიადა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თამაშები იყო ქართველი სპორტსმენებისათვის. ჩვენი 16 ოლიმპიელიდან 12 მედლით დაბრუნდა შინ. მთავარი სენსაციის ავტორი კი ნინო სალუკვაძე გახდა, რომელმაც 2 ჯილდო, ოქრო და ვერცხლი მოიპოვა. 19 სექტემბერს ახალგაზრდა მსროლელმა მცირე კალიბრიანი პისტოლეტიდან სროლაში უკან ჩამოიტოვა თანაგუნდელი მარინა დობრანჩევა, იაპონელი ტომოკო ხასეგავა და იუგოსლაველი იასნა სეკარიჩი და ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. თითქმის ერთ ამოსუნთქვაზე ჩატარდა ეს შეჯიბრი. ვცდილობდი, რომ არ დამეშვა შეცდომა და 3 წლიანი მქონდა 30 გასროლიდან, ისიც ძალიან ახლობლები, რომელიც ახლა ეს დიდი შედეგი იყო, რომ 97 ქულა. საერთოდ ჩქაროსნული მსროლები უფრო მეხერხება ალბათ ჩვენი ქართული ხასიათის გამოც არის და გასაკვირვად მე დაბალი შედეგი ვაჩვენე, მაგრამ 591 ქულით ეს ჯამში შევედი მეორე შედეგით ფინალში.
ასეთივე შედეგი ჰქონდა იასნას ეგარიჩს 591, მაგრამ ნუ ის პირველ ადგილზე იდგა და ფინალში მე ვიცოდი რომ იასნა ვერ ისვრის ამ ჩაროს ნულს როლას და დიდმის დარწმუნებული ვიყავ რომ იასნას მოუგებდი. Magram saatskalma gugu me chemtanats agoda mesami adgelze gavida. Es Nino Salukvadzis triumfis tsutebia. Randomime dgheshi Tbilisi msroleli kidev ertkhel miigebs monatsileobas amgvar tseremonialshi, tumtsa amjerat mas vertskhlis jildos gadasemen, romasats olimpiuri chempioni uge pneumatiuri pistoletidan srolashi moipovebs. რატომ ყოველ ეს ჩელებრი ამბავთ მიმაჩდა მე და მიულოცე ჩელებრი მოთ არ მეგონა რაღაცა მოხდა რა ჩელები რაღაცა ესე უნდა ყოფილიყო მე მინდა და 2000 მედალი მე ისო არის მასლაჩენკო არის კორესპონდენტი ის მოვიდა და მეკითხებოდა მეორე ვარჯიშზე როგორი ის განწყობაზე გაქვთ მე ვთქარი მე მაქსიმალისტი ვარ მე იქაც მოხდეს მოიგებთ თქვი არ გამოვიდა ახლა მაშინ ძალიან დაწუნებულები ვიყავით როგორც ესე ნინოც მეორე ვარჯიშში მსოფლიოს რეკორდით დავამთავრე შეჯიბრი, მაგრამ ფინალში აი ეგ უკვე იასნა მომიგო. მაგრამ მაინც არ დამწყდა გული, რადგან ის ნელ ვარჯიშებს, ნელ დისციპლინას უფრო კარგად ისვრის და რადგან იასნა მოიგო, იმდენად არ დამწყდა გული. დამწყდა იმაზე გული, რომ მსოფლიო რეკორდით მეორე ადგილი ხარ. თო გოგოლაძე საბჭოთა კავშირის ტანმოვარჯიშე ვაჟთა ნაკრებში კი ხვდებოდა, მაგრამ დიდ შეჯიბრებებზე ხშირად ვერ ახერხებდა გამოსვლას. ამის მიზეზი ტრავმები იყო. გამოტოვა მსოფლიოს ჩემპიონატი, მსოფლიო უნივერსიადა. სეულში ძე შეჯიბრების წინ გადაწყდა, რომ საბჭოთა ნაკრებში ქართველიც იასპარეზებდა. ლადო გოგოლაძე თანაგუნდელთაგან პირველი მიდიოდა იარაღებთან. როგორც წესი ასეთ შემთხვევებში მსაჯები მაღალი ქულებით არ ანებიურებენ ტანმოვარჯიშეებს. თუმცა სეულში გუნდურ ჩათვლაში 6-დან 4 იარაღზე სწორედ ქართველი ტანმოვარჯიშის შედეგები შევიდა. საბჭოთა ნაკრებმა ოქროს ჯილდოები დაიმსახურა და ლადო გოგოლაძე ქართულ ტანმოვარჯიშე ვაჟთაგან პირველი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. თავისუფალი სტილით მოჭიდავე დავით გობეჯიშვილი ოლიმპიურ ნაკრებში დიდი ბრძოლით მოხვდა. თავიდანვე ცხადი იყო, რომ სეულში მძიმე წონაში ჩემპიონის ტიტულს ან დავით გობეჯიშვილი მოიპოვებდა, ან ბრიუს ბაუმგარტნერი. მანამდე ქართულმა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ერთხელ აჯობა ამერიკელს, ერთხელაც გამარჯვება ბაუმგარტნერს ხვდა წილად. ფინალამდე გობეჯიშვილმა 5 მეტოქეს 48 ქულა აართვა. მძიმე წონაში კი ასეთი რამ ხშირად როდი ხდება. ყველა სპორტსმენისთვის ოლიმპიური თამაშების ფინალი არის დაუვიწყარი და მე თუმცა როდესაც ჩემპიონი ხდები ალბათ ყველა დეტალი გახსოვს და მეც არა ვარ გამონაკლისი რა თქმა უნდა ყველა დეტალი მახსოვს დაიწყო შეხვედრა პირველ წუთზე გაუკეთე ქულა შესვენების შემდეგ დასაწყისშივე კიდევ ერთი ქულა გაუკეთე გახდა 2-0 და უკვე ფაქტურად გზნობდი რომ შეხვედრა მქონდა მოგებული. შემდეგ შემოვიდა ფეხში და დავტოვე კიდე, როდესაც უკვე აკდა 17 წამი და ვიგენდი 3-0. ხო და ამ მომენტში ხელი წავწიე უკვე და მივესალმებს რომ მოენერვიულით არ შეეცლება არაფერი და ბოლო 4 წამი იყო დარჩენილი ქულა უბრალოდ ერ გამეკეთა მივეცი და დამთავრდა 3-1. დავით გობეჯიშვილმა ოქრო დაისაკუთრა და მის ჩემპიონობაში თვით ბაუმგარტნერიც კი არ დაეჭვებულა. მოფარიკავეთა ტურნირზე საბჭოელებმა მხოლოდ ერთი ოქრო მოიპოვეს. რაპირისთა გუნდურ შეჯიბრებაში და ამ გამარჯვებაში ლომისწილი ვლადიმერ აფციაურმა შეიტანა. წვრთნელებმა ქართველ მოფარიკავეს პირად შეჯიბრებაში გამოსვლის შანსი არ მისცეს და შემდეგ ინანეს კიდეც. გუნდური შეჯიბრების დროს გამოჩნდა, რომ ვლადიმერ აფციაური მშვენიერ ფორმაში იყო და ყველაზე კრიტიკულ მომენტებში იმარჯვებდა. თუნდაც უნგრელებთან ნახევარფინალური პაექრობის დროს თქმის ფინალამდე სიყვდნენ მისულები ცოტა გაეკლდათ რომ მათ რომ დავემარცხებინეთ ჩვენ ანგარიში იყო 8-6 ორი შეხვედრა იყო ჩასატარებელი ამ ორ შეხვედრაში შვილი ჩხოლტა არ უნდა მეგიყო
Andros Munkon, der Schäfer, der Chemschendek, Amtaurum, der Ibrahimovi. Und noch der Bodi, Sekelisch. Sadras Ozda hat es am Schindel Amtaurum Schäfer. Da kam immer Joch, Hutet Noli. Es ist ein Schäfer, der Gobars. Aber Ibrahimovs, Tavaria und der Moego ist Schäfer. Schäfer, wann war man? Da schon der Gavedit, Pinalschi. Germanelebtan Pinalu Schäfer, Kartolma, glaubt in alle Tiparikale. Ich habe es nicht getroffen, ich habe es nicht getroffen, ich habe es nicht getroffen. Ich habe es nicht getroffen, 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 ich habe es საბჭოთა რაპირისტები ოლიმპიური ჩემპიონები არიან. ნაკრების მწვრთნელები კი თურმე გაიძახიან. ვლადიმერ აბციაურს პირად შეჯიბრებაშიც რომ ებრძოლა, ახლა ორი ოქრო გვექნებოდა. Olympiadist sind Arabische Parabode, Echirom, Askilogramm Zonashi, Tavisupalistilit Mochidaveta Shechipreba, Leri Habelovis Gamajobi Tasrol Debuta. Etrobam Soplius Orgzis Championis Darts Munebuli Rots Armatevashi. Makram Shechiprebis sind Habeloma Pechis Trauma Miro. Asse Natgeni Pechit Mivida Pinalande, Sadat Ruminel Vasile Puskasus Shechta. Puskasus, Chueni Palavani Mudamugebda, Soplio Championat Zetsajoba. Europäische Championate gibt erst die Tualis Dacham Hamebashi Subtat Mogo. Olympiore Pinalik ist Huaguarats Arimarta. Habelos Tramwa Giazu Hebdamagrametroba, Main Sversia Passa Metoke, Romelma Chechodris das Rulebamde, Schrametit Amit Adrea Artua Erta der Tikula Chenebus. Puskasu Olympiore Championi Garta. Leri Habelovi Verzgastascherta. დაჯილდოების ცერემონიალზე ხაბელოვის შემკურე ნებისმიერი ადამიანი მიხვდებოდა. Თუ რა ხდებოდა იმ მომენტში სპორტსმენის გულში. წყალბურთში ოლიმპიური ჩემპიონები იუგოსლავიელები გახდნენ. საბჭოთა ნაკრებმა, რომლის ერთ-ერთი მეკარე თბილისის დინამოელი მიხეილ გიორგაძე გახდათ, წინ ამერიკელებიც გაუშვა და ბრინჯაოს ჯილდოები დაკმაყოფილდა. თანამედროვე ხუჭიჩი პირად შეჯიბრებაში ვახტანგ გიაგორაშვილი 4 სახეობის შემდეგ ლიდერი იყო. სამწუხაროდ სირბილი არასოდეს ყოფილა ქართველი ხუჭიდელის კოზირი. პირველი ნომრით მოასპარეზე იაგორაშვილს ტრასაზე უნგრელმა იანოშ მარტინეტმა და იტალიელმა კარლო მასულომ გადაუსრეს. იაგორაშვილი ფინიშთან მესამე მივიდა. ეს კი ბრინჯაოს ჯილდოს ტოლფასი იყო. Martalia, თანამედროვე ხუჭიჩი ქართველებს ოლიმპიადაზე მედალოსანი არასოდეს ყოლია, მაგრამ ლერი ხაბელოვის არ იყოს, ვახტანგ იაგორაშვილიც აშკარად იმედ გაცრუებული დარჩა ამ ბრინჯაოს ჯილდოთი. ძიუდოისტთა ტურნირზე 71 კილოგრამ წონაში ბრინჯაო გიორგი თენაძე სერგო. Იგივე ბედი ეწია ამირან ტოტიკაშვილსაც. Man 60 კილოგრამ წონაში მომავალ ჩემპიონ სამხრეთ კორეელ კიმ ჩე იუპთან შეხვედრაში იწვნია მარცხი და მხოლოდ მესამე ადგილის მოპოვების შანსი დარჩა. ბრინჯაოს მედლისათვის შეხვედრაში ტოტიკაშვილის მეტოქე ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების პრიზიორი ფრანგი პატრიკ რუ იყო. ორთაბრძოლა ტოტიკაშვილმა სოლიდური უპირატესობით მოიგო და საქართველოს სპორტსმენთა ულაპას კიდევ ერთი ბრინჯაო შემატა. Ძლევსნობაში 200 მეტრზე რბენის ფინალში საბჭოთა ნაკრების ორი სპრინტერი გავიდა. თბილისელი მაია აზარაშვილი და რუსეთის წარმომადგენელი გალინა მალჩუგინა. მათ შორის საუკეთესო 400 მეტრზე ამანათ რბენის გუნდში დაიკავებდა ადგილს. მიუხედავად იმისა, რომ მე 200 მეტრი დავამთავრე მალჩუგინაზე 1 მეტრით ადრე, ესე იგი მას ფინიშზე მოუდან 1 მეტრი მოუგე. მაინც იმ საღამოს ყველა ღონე იხმარეს და გადაწყვიტეს, რომ მაინც უნდა დამდგარიყო მალჩუგინა გუნდში, რადგან ეს უკვე
გადაწყვეტილი იყო წინასა, რომ გუნდი ყოფილიყო მხოლოდ რუსული და მხოლოდ მოსკოვური. Майя солидарობა მოსკოვის ოლიმპიადის ჩემპიონმა ლუდმილა კონდრატიევამ გამოუცხადა. Man ერთ-ერთ წინასწარ დარბეში თავისი ეტაპი დაუთმო ქართულ ძლევსას, რათა საბოლოო წარმატების შემთხვევაში ოლიმპიური მედალი აზარაშვილსაც მიეღო. Ფინალურ გარბენში საბჭოთა კვარტეტი ბოლო ეტაპის დასრულებამდე რამდენიმე ათეული მეტრით ადრე წინ იყო. Სწორედ ამ მომენტში გაუხსენა ძველმა ტრავმამ ნატალია კომუშნიკოვას, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატებისა და გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის მძლეოსნებმა გადაუსწრეს. დიდი ხანი დაჭირდა ფოტოფინიშო გაერკვია, ვინ იყო მესამე და მეოთხე და მე ამ დროს ვიდექი დაბლოს ქვევით და ველოდებოდი ამ შედეგს და თქვენ წარმოედგით რამ ხელა ნერვიულობა დარდი მაწვა ზურგზე, რადგან მე არ მომცე საშუალება იმისათვის, რომ მედალი მოგვეპოვებინა. Მიუხედავად იმისა, მე ეს დავიმსახორე და დააყენე სპორტსმენი, რომელიც ტრავირებული იყო, ყველა ვიცოდით, შეიძლება მომხდარიყო ესე, ყველა დარჩენილი ყავით მედლების გარეშე. საბოლოოდ ბრინჯაო საბჭოელებს ერგოთ, თუმც მედალი ქართველი სპრინტერისათვის სეულში არ გადაუციათ. Თამაშების ორგანიზატორებმა მისი ჯილდო მაი აზარაშვილს თბილისში გამოუგზავნეს. საბჭოთა კავშირის ფეხბურთელთა ნაკრებს, რომელსაც ანატოლი ბიშოვეცი ხელმძღვანელობდა, სამეულში მოხვედრა ჰქონდა დაგეგმილი. გუნდში ქართველთაგან გელა კეტაშვილი იყო მიწვეული, რომელმაც შეუცვლელად ითამაშა ყველა მატჩი. საბჭოელებმა მართლაც გაიკვლიეს გზა ნახევარფინალამდე და იქ იტალიის ნაკრებს დაუპირისპირდნენ. ეს მძიმე მატჩი საბჭოთა ფეხბურთელებმა დამატებით დროში 3-2 მოიგეს და ფინალში გავიდნენ. Ik mati metokhebi braziliilebi iqnen, romlebmats nakhivarfinalshi penaltebis seriashi Germaniis Federatsiuli Respublikis gunds zlies. Gadamtsqet matchi pirveli burti braziliilebma gaitanes. Isini 75 tsutamde tsin iqnen. Am momentshi Aleksei Mikhailichenkos tsaktsevisatvis samkhret amerikelta karshi 11 metriani dartma inishneba da Igor Dobrovolski angari satanabrebs. Matchi pret 1-1 mtavdeba da damatebiti dro inishneba. Ჩვენ მეორე გოლი შევაგდეთ პირველი დამატებითი ტაიმის ბოლოს წინა წუთზე. ხოდა იმდენად ვიყავი ემოციებით რა გადაპირთული და იმდენად ჩართული ვიყავი, რომ პირველი დამატებითი ტაიმი რომ დამთავრდა, ავწია ხელები და გახარებული დავრბივარ მინდორზე და უყურებ რა ჩემ გუნდელებს და გაკურებული სახით მიყურებენ და თქვენ წარმოიდგინეთ ბრაზილიელების რომ გაკურებული სახით რომ იყურებენ და რამგვარი არის ეს კაციო. ხოდა მიხაილე ჩენკოა მეკითხება, რა გჭირს? ხოდა მე რა მჭირს, თუ თქვენ რა გჭირს? მომთხარი ხალხო, რადგან ჩემპიონები ხარ და არ გიხარია, რა თქმა უნდა. დამაწყნარეს რა, ნაადრევად მოგივიდაო რა, სიხარულიო და 15 წუთი სარბენი გვაქვს კიდეო და აი სწორედ აი საშინელი 15 წუთი გველო და 12 წინ რა. საშინელი 15 წუთი. გავძელით ეს 15 წუთიც. გავძელით ეს 15 წუთი და უკვე ჩემთვის ფაქტურად მეორეთ რომ ჩაბერა საჯმა საფინალო სასტვენი შევხედენ ბრაზილიელებს და პატარა ბავშვები ვეტტილოთ. ქართულ ოლიმპიურ ჩემპიონებს პირველი ფეხბურთელი შეემატა. თბილისის დინამოელი გელა კეტაშვილი. საქართველოს სპორტსმენებმა სეულის ოლიმპიადაზე 12 მედალი მოიპოვეს. 5 ოქრო, 2 ვერცხლი და 5 ბრინჯაო. მიუნხენის თამაშების შემდეგ ჩვენი სპორტსმენები ოლიმპიადაზე ასე კარგად არ გამოსულან. არაოფიციალურ გუნდურ ჩათვლაში სეულში საბჭოთა სპორტსმენებმა გამოიმარჯვეს. მათ მიერ მოპოვებული 122 მედლიდან 55 ოქრო იყო. სეულის ოლიმპიური თამაშები საბჭოური სპორტისათვის ბოლო გამოდგა. ქართველებისთვისაც ეს ბოლო თამაშები იყო, სადაც მათ საბჭოთა კავშირის სახელით საბჭოური დროშით იასპარეზეს. 4 წლის შემდეგ ბარსელონის ოლიმპიადაზე საქართველოს სპორტსმენების გამარჯვების აღსანიშნავად უკვე ქართული დროშა აღიმართება და ჩვენი ჰიმნი გაიჟღერებს.
ასრულდება ყველა იმ ქართული სპორტსმენის ოცნება, რომელთა ისტორიაც წინა ფილმებში გიამბეთ.